თუ რას ავაწყობთ დღეს ჩვენ ჯადოსნურ თითებში, ამიტომაც ბევრს არ გალოდინებთ და ჩვენს ეთერში ჯადოსნური თითების დროა. დღეს ჩვენ ძველი ნივთებისგან კოვზების ჩასადებს ავაწყობთ. ამისთვის დაგვჭირდება პლასტმასის ჯამი, ღრუბელი, საღებავი, წებო, 6 რკინის ქილა, ჩხირი და ხის დაფა. პირველ რიგში რკინის ქილები უნდა შევღებოთ. პლასტმასის ყუთში ჩავასხათ წებო. დავამატოთ საღებავი და მოვურიოთ. მოსარევად ღრუბელი გამოვიყენოთ. ქილებს გარედან საღებავი წავუსვათ და გავაშროთ. აი ასე. ახლა ცალ-ცალკე დავაწყოთ სამ-სამი ქილა. შუაში ჩავდოთ ხის დაფა და დავაწებოთ. დასაწებებლად ცხელი წებო გამოვიყენოთ. ქილებს წებო ერთ მხარეს წავუსვათ და სათითაოდ მივაწებოთ დაფაზე. აი ასე. ჩვენი კოვზების ჩასადები მზად არის. ახლა შეგვიძლია კოვზები და ჩანგლები ჩავალაგოთ და სამზარეულოში დავდგათ. და ბოლოს შეგახსენებთ, რომ თუ სახლში ძველი ნივთები დაგიგროვდათ, ნუ იჩქარებთ გადაყრას. დაამზადეთ მათგან ახალი ნივთები, შეამცირეთ ნარჩენები და დაეხმარეთ გარემოს. მომავალ ჯადოსნურ თითებამდე გემშვიდობებით.